უწყვეტი პროტესტის 1 წელი დაანონსებული აქცია 1 საათში დაიწყება. ევროინტეგრაციის შეჩერების წლის თავზე უცვლელი მოთხოვნებით მოქალაქეების შეკრებას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ეზოში დაიწყებენ და მსვლელობით პარლამენტთან მივლენ. მანამდე აქტივისტებმა საპროტესტო შინაარსის ბანერები სადგურის მოედანზე და მეტროს სადგურში გაშალეს და მოქალაქეებს დემონსტრაციაზე მისვლისკენ მოუწოდეს. კობახიძის ყოველ სიტყვას ხელს ვაწერთ კიდევ ერთხელ ამბობს პაპუაშვილი. ჩვეული პროპაგანდით ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ ოცნების 2024 წლის 28 ნოემბრის გადაწყვეტილება სწორი იყო. გუშინკი საქართველოს ევროინტეგრაციის შეჩერებაში პასუხისმგებელი ჩინოვნიკები ერთი მეორის მიყოლებით ამტკიცებდნენ, რომ მოლაპარაკებების შეჩერებაზე შარშან კობახიძეს არაფერი უთქვამს და ბრალს ისევ პარტნიორებს დებდნენ. ძალადობის დაპატიმრებებისა და მზარდი რეპრესიების მიუხედავად მამაცი ქართველები აგრძელებენ გამოხატვის თავისუფლებისა და მშვიდობიანი დემონსტრაციების უფლებით სარგებლობას წერს შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. მარია სტენერგარდის თქმით, შვედეთი გააგრძელებს თავისუფალი და დემოკრატიული საქართველოს მხარდაჭერას. 1 დეკემბრიდან საქართველოს მოქალაქეებს პოლონეთში გამარტივებული წესით დასაქმება აღარ შეეძლებათ. გამარტივებული პროცედურები, მათ შორის უცხოელებისთვის სამუშაოს მინდობის შესახებ უკრაინის, მოლდოვის რესპუბლიკის, სომხეთის რესპუბლიკისა და ბელარუსის რესპუბლიკის მოქალაქეებს შეეხებათ. ქვეყნების ჩამონათვალიდან საქართველო წაშლილია.